ხოლო დააჭირო სარეკლამო ბანერებს და დაეხმარო არხს განვითარებაში. ხო, ესე იგი, მოკლედ, მეგობრებო, დღეს მე მოგესალმებით პიროგში. მოკლედ, მეგობრებო, მოგესალმებით ყველას ჩემი სახელია ლაშა და დღეს ესე იგი გადავწყვიტე ასეთ ვიდეოს გაკეთება, ისა მე ვერ ვიდეოს ვაკეთებ ხოლმე ახლსულ გადაღება გაკეთება მის კი. ხო, ეს კი გიოსულაპარაკებოდი. ხო, რა მიწერე? დღეს შემოვე 380. No. ერა და შვიცეო, ვერა კაკრას მაგდროზე, მაგრას ბაგდროზე ვერა თქმა ხვალ თუ არაო, ხო და შვიცე შემო, შვიცე შო არცალია მაგდროს თუ ხვალ თუ არაო, არა. ეხა ნასწიმოს. კაი. კარგი, მოკლედ, ესე იგი, დღეს ესეთი ვიდეოს გადაღება გადავწყვიტე, რომ ანუ ბერს დავეხმარო, თუ როგორ ავიმატოთ Minecraft FPS-ი მინიმუმ, კერა და ანუ ეგრე თქვათ, მინიმუმ 5ჯერ და მაქსიმუმ 10ჯერ, ეგრე თქვათ, ხო? მოკლედ, ვისაც სუსტი კომპიუტერი გაქვთ, ალბათ ბერს გინდათ რომ Minecraft-ი თამაშოთ, გაუჭედლად, ეგრე თქვათ, და დღეს ამ ვიდეოთ დაგეხმარები, მოკლედ, არ დაგეხმარებ და ანუ არაფრის ჩალენჯი არ მოგიწევთ თქვენ ოფშენში გადააკეთეთ რაღაცეებს, გადაწევა იქის. მოკლედ, პირდაპირ მე ესეთ რაღაც გავაკეთე, FPS Minecraft-ის ანუ ფოლდერში ჩავაკეთე, ანუ ეს ფაილები და პირველ რიგში რაც უნდა გააკეთოთ, უნდა გქონდეთ აუცილებლად ლაუნჩერი გადაწეული, ხო, ეს კომედი არ ხსუყურებდი. არა, არ უყურებდი, მაგრამ ხო. მაგრამ რამშობა აქ. ესე იგი, პირველ რიგში რაც უნდა ჩაწერო და ანუ Google-ში უნდა დაწეროთ ესეთ ლაუნჩერ, download დაწერთ და პირველივე სამ გირებს რა თქმა უნდა დააწვევით და თქვენ ამ Minecraft-ს აი აქედან ხო, აი ამას download ლოს დააწვევით და აიჩევთ თუ Windows გაქვთ Windows, თუ Linux-ი Linux და ასე შემდეგ. აი, მოკლედ და ესე იგი, როცა აიჩევთ და გადაიწერთ, შემდგომ ჩართეთ ეს launcher-ი, პირველად რომელი ვერსიაც გინდა ის ჩართეთ, ანუ აუცილებელია რომ ჯერ Minecraft-ი ანუ პირდაპირ ჩართოთ, აი ესე ჩართოთ, აუცილებელი არის და მარჩეთ რომელი ვერსია ჩართოთ და მოკლედ შემდგომ რას ვაკეთებთ. ესე იგი, აქ შევდივართ. Ну, შეგიძლიათ კაპტატო დაწეროთ, ვინც იცით. მოკლედ, launcher-ში შედიხართ, დააწებით აი ამ folder-ს რაღაცას, სადაც გადაგაგდებთ update-ში, თუ არა შეგიძლიათ ესეც დაწეროთ, update-ა. და ესე შეგიყვანთ, enter-ს დააწებით და შეგიყვანთ Minecraft-ს არჩევთ და ეგ არის, ხო, უბრალოდ ეს უფრო ადვილი ხერხი არის. და მოკლედ, მხოლოდ რაც უნდა, ანუ რაც უნდა გააკეთოთ, ხოლმე და ხოლმე ეს არის, რომ გადააგდოთ აი ეს ორი folder, ხო, აუცილებლად უნდა ჩაქონდეთ პირველ რიგში ესეთ ჩართული და მერე გამორთეთ კურსორი, ანუ როცა ჩართავთ ეს გამორთეთ, მერე Minecraft-ი არ გჭირდებათ. ერთხელ მაინც უნდა ჩართოთ launcher-დან. და მოკლედ, ესე იგი, რაც უნდა გააკეთოთ, მხოლოდ აი ამ ფაილს დატოვებ აღწერაში და მხოლოდ თქვენ რაც უნდა გააკეთოთ, ის არის, რომ გადააგდოთ ეს ორი ფოლდერი, მონიშნოთ და ესე ჩააგდოთ. Ну, მე ახლა აღარ ჩავაგდებ, იმიტომ რომ ჩემი Minecraft setting-ები გამიფუჭდება და დააწვეთ replace ამოგიგდებს, ამოგიგდებთ და ну, მოკლედ, შემდგომ როცა ჩართავთ, თქვენი Minecraft იქნება შედარებით დაბალ ხარისხზე, კი არა და ხო, რა, quality-ზე, ანუ ხარისხზე, მაგრამ სამაგიეროდ არ გაგიჭედავთ Minecraft-ი, მოკლედ. იმედია დაგეხმარეთ ამ ვიდეოთი დღეს და რა ვიცი, სულ ეს იყო პატარა ვიდეო, მაგრამ ბევრს ალბათ გამოადგება, ვინც არ იცის ეს. და მოკლედ აუცილებლად იქნება აი ეს ფაილი აღწერაში, აუცილებლად ნახეთ აღწერაში და ამ ფაილს ანუ გადმოიწერთ და მერე გახსნით და იმას ჩააგდებთ რა, მოკლედ ჩიგრით რაც არის აი მორს და აუცილებლად დააწყებით replace. მოკლედ, დღესაც სულ ეს იყო, იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო, აუცილებლად დალაიქეთ თუ გამოგადგათ, აუცილებლად დალაიქეთ ეს ვიდეო, ასევე გამოიწერეთ ვინც ახლავით არხი და მოკლედ ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე. ხო და ვიცი რომ კიდე ანუ შეგახსენებთ, ვიცი რომ ცოტა ანუ როგორც ადრე გამოდიოდა ისეთი ტემპით აღარ გამოდის ვიდეოები, მაგრამ შევეცდები და შეიძლება Rules of Survival-ს გადავიღო. მოკლედ, თქვენ როგორც გინდათ დაწერეთ ალბათ ბერს Minecraft-ი გენდა მე, იმიტომ რომ ჩემი არხი არის Minecraft-ზე, ანუ სპეციალურად, ну, ასე თუ ისე ზოგადად Minecraft-ზე გამოყოფილი და არა მარტო Minecraft-ზე, მაგრამ ზოგადად Minecraft-ს იქებ და მოკლედ რამდენს ლაპარაკობ და მოკლედ ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე, არ დაგავიწყეთ ლაიქის და